სიტყვის საწინააღმდეგო სისტემის ინტენსიური მუშაობის შედეგად 5-დან 8 მაისამდე კახეთში რამდენიმე ძლიერ სიტყვასაშის პროცესს განეიტრალება მოხდა და მნიშვნელოვნად შესუსტდა ის. სახელმწიფო სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურ ცენტრ დელტას ინფორმაციით სიტყვის საწინააღმდეგო სისტემამ ამ შუალედში კახეთში 393 ერთეული სიტყვის საწინააღმდეგო რაკეტა გაისროლა, რითაც რამდენიმე 1000 კილომეტრის საერთო ფართობის ღრუბლის მასაა დამუშავებული. უჩაო ძოძუაშვილი სამხედრო სამეცნიერო ტექნიკური ცენტრის დელტას დირექტორი ხსნურობს საქმე ადგილაში ვისაუბრებთ ამ თემაზეც და არა მხოლოდ დელტას სამომავლო გეგმებზეც მივიღებთ დარწმუნებული ვარ ბევრ ინფორმაციას. მოგესალმებით ბატონო ჩა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით რადგან სიტყვა საწინააღმდეგო დანადგარზე ვსაუბრობდით, როგორც ვიცი საკმაოდ მასშტაბურად იყო გაზაფხულის განმავლობაში უკვე ჩატარებული. დაახლოებით რა პერიოდის განმავლობაში გიწევთ ხოლმე სეზონურად ღრუბლების დამუშავება და როგორი არის სეზონურობის ვიღაც წელს განსაკუთრებულად ბევრჯერ მოგიწიათ? კი, ნამდვილად ასე არის. წლევანდელი წელი საერთოდ მსოფლიოს მასშტაბით არის ძალიან სიტყვა ინტენსიური წელი. პრინციპში ეს საერთო სურათიდანაც ჩანს, იმიტომ რომ პრინციპში რაკეტების მწარმოებლები უკვე ძალიან დიდი ხნით ადრე იღებენ წინასწარ შეკვეთებს სიტყვის საწინააღმდეგო რაკეტების მიწოდების. რაც შეეხება ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში საქართველოში წელი დაიწყო საკმაოდ ადრე, 8 აპრილს განხორციელდა პირველი დამუშავება, სადღაც 390 კვადრატული კილომეტრი იყო პირველი პროცესი უკვე ძალიან ინტენსიური და შემდეგ უკვე მიმდინარეობდა ფაქტიურად 2 დღეში ერთხელ, 3 დღეში ერთხელ მიმდინარეობდა სიტყვასაშიში პროცესი, სულ ერთი თვის განმავლობაში იყო 15 სიტყვასაშიში პროცესი, რომელიც 10 საერთო პროცესის სახით ჩამოყალიბდა და საერთო ჯამში არის დახარჯული 650 რაკეტაზე მეტი. ანუ შედარებისთვის რომ ავიღოთ თქვა 2015 წელს მთელი წლის განმავლობაში 9 რაკეტა იქნა გასროლილი მხოლოდ 2016 წელს გასროლილი იქნა 1260 რაკეტა. ამ მონაცემებს თუ გადავხედავთ, ჩვენ ვხედავთ რომ ფაქტიურად ნახევარზე მეტი წინაწლის და ფაქტიურად 60% იმის წინაწლის რაკეტების უკვე იქნა გასროლილი ერთთვიან პერიოდში. ჩვენ ველოდებით ესე რომ ეს პროცესები გაგრძელდება საერთოდ 15 ივნისამდე არის პირველი ეს აქტიური პერიოდი. აქტიური პერიოდი, ანუ ორად იყოფა ესე ვთქვათ, იწება. რამდენი არის მაქსიმალური მარაგი, რომელიც ჩვენ შეიძლება რომ ან წინასწარი პროგნოზით ამ შემთხვევაში დელტა გამკლავება მოახერხოს. ეხლა ჩვენ თუ ახლა აი ამ ემპირიული მონაცემის ექსტრაპოლაციას გავაკეთებთ ცოტა რთულად რო ვთქვათ. მაშინ სრულად ავართ აღჭურვილი რაკეტებით წლევანდელი წლის სამყოფით. თუმცა ასევე მიმდინარეობს შესყიდვის პროცესი რაკეტების, რომელიც უზრუნველყოფს რომ პრინციპში ამ წლის დამასრულებელის და შემდეგი წლის დასაწყისი რაკეტებიც გვექნება მარაგში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ბიუჯეტის დაახლოებით რამოცულობის ზრდას ითხოვს შესაბამისად ყოველწლიურად ეს ზრდადი სტატისტიკა. პროცენტულად რო ვთქვათ, აი დაახლოებით რამდენი სჭირდება კონკრეტულად ამას იმისთვის რომ ზრდის. პრინციპში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ესე რომ ბიუჯეტი თავიდან როდესაც გათვლილი იყო სიტყვის საწინააღმდეგო სისტემა მერყეობდა 3,9 მილიონიდან 4,5 მილიონ ლარამდე. პრინციპში ჩვენ არც ერთ წელიწადს ამ ბიუჯეტს არ გადავაჭარბეთ. ანუ ესე ვთქვათ რომ ის მონაცემები რომელიც თავიდან იყო დათვლილი და რომელშიც ანუ უნდა მოძრაობდეთ იმას არ ვწდებით და შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ ვთქვათ სადღაც 15-20%-ით 15-20-30%-ით მაქსიმუმ მიზდება ეს ბიუჯეტის ის რამაზე ბევრი გაკეთებულა კომენტარი, მაგრამ ამ რიცხვების პარალელურად სანამ უკვე დელტას სხვა სამუშაოებზე გადავალთ, მაყურებლებისთვის მოკლე განმარტება მინდა რომ გააკეთოთ. ღრუბლების დამუშავება ნიშნავს თუ არა იმას, რომ ეს სხვა უარყოფით მოვლენებს იწვევს და ეს ნიშნავს თუ იმას, რომ სწორედ იმიტომ იზრდება სიტყვასაში რაოდენობა, რომ თქვენ ღრუბლების დამუშავებას ახდენ გაფანტვას ან დაშლას ან როგორც საუბრობენ ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. კიდევ ერთხელ მაქვს შესაძლებლობა რომ გავმარტო რომ სიტყვის საწინააღმდეგო დამუშავება თვითონ გულისხმობს ღრუბლის ჩამოწვიმებას. ანუ აქ არ არის საუბარი რომ ღრუბელი დაიშალა ერთ ადგილზე და წავიდა მეორე ადგილზე. აი მაგალითად ბათუმში იმიტომ იყო წვიმიანი სეზონი და კახეთიდან გადაისროლეს. გამორიცხულია, იმიტომ რომ ხდება ეს უბრალოდ ღრუბელი რომელიც იყო ჰაერში და მისი რეაგენტით დათესვა მოხდა ესე ვთქვათ, ის ჩამოდის მიწაზე და უერთდება უკვე ესე ვთქვათ მტკვარს და მიდის აზერბაიჯანისაკენ. ესე ვთქვათ, ამ მიმართულებით ნამდვილად დაზღვეული ვართ ყველა მხრივ. კარგი, გადავიდეთ სხვა პროექტებზეც. მე მგონია რომ დელტა იმსახურებს იმ ყურადღებას და
უჩა ძოძუაშვილის ყოფნა რეალურად ჩვენთან საიმისოდ, რომ ჯერ კიდევ გასული საუკუნის 60-იან წლებში დაფუძნებული ეს კომპანია ბევრი სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს. ამ შემთხვევაში მე მინდა ვიკითხო იმ რამდენიმე წარმატებული პროექტის შესახებ თქვენი გადმოსახედიდან, რომელიც ამართლებს, ასე ვთქვათ, მათზე მოთხოვნას, მოდი ესე ვიტყვი, და ასევე ვიცი, რომ არის გარკვეული შემოთავაზებები და საკმაოდ აქტიური მუშაობა ექსპორტთან დაკავშირებითაც. ხო, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით ის წინა საექსპორტო აქტივობები, რაც ელტას გააჩნდა, ისინი მიმდინარეობს, იზრდება მათი მოცულობა, პრინციპში კლიენტის კმაყოფილება ცალსახად არის გამოსახული ჩვენი პროდუქციით, ასევე ამის ფონზე ხდება სხვადასხვა ტიპის დიდგორის ოჯახის მანქანების გაფართოება, ესე ვთქვათ, სხვა ტიპის მანქანის დამუშავება იგივე ბაზაზე, ვინაიდან ბაზა წარმატებულია და გვაჩვენებს იმას, რომ შესაძლებელი არის მის საფუძველზე კიდევ დამატებითი პროდუქტების შექმნა. თავისთავად მიმდინარეობს მუდმივი გაუმჯობესებები, მუდმივი ექსპლუატაციის პერიოდში თავისთავად ჩნდება სხვადასხვა საკის მოდერნიზაციები, რომელიც არის საჭირო ამ ბაზისთვის. ამ მოდერნიზაციებს ძალიან სწრაფად ჩვენ ვახორციელებთ. ჩვენი ერთ-ერთი ძალა ზუსტად ეს არის, რომ სწრაფად შეგვიძლია ჩვენ ამ საკითხების ადრესინგი, ესე ვთქვათ. და ეს არ არის ერთადერთი პროდუქტი, რომელზეც მუშაობთ. პრინციპში გუშინწინაც საქართველოში იმყოფებოდნენ დელეგაციები სხვადასხვა ქვეყნების, ხდებოდა დემონსტრირება პროდუქციის და ეს არ არის დიდგორები, პრინციპში არ მინდა რომ ხო მე მესმის რომ არის რაღაცა საკითხების ისეთი სიფაქიზე არ ვიცი რა დავარქვა კომერციული თუნდაც აიდუმლოება, მაგრამ ნუ ხა დელტას სამეცნიერო ტექნიკურ ცენტრი დელტას პროფილიდან გამომდინარე შეიძლება ყველაფერი არ ითქვას ღიად, მაგრამ ჩვენი გადაცემის საქმიანი ფორმატიდან გამომდინარე, მაინც მნიშვნელოვანია ჩვენ საჯარო სამართლის იურიდიულ პირთან გვაქვს საქმე და რეალურად გადასახადის გადამხდელება დაახლოებით მაინც იცოდნენ იმ პროექტების საკონტრაქტო ღირებულებები ან დაახლოებით რა ფარგლებში ფორმდება ეს კონტრაქტები. Ვატონუჩა და ძირითადად რომელ ქვეყნებთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები? ჩვენ შეგვიძლია თამამად განვაცხადოთ, რომ ეს არის GCC-ის ქვეყნების ჯგუფი, ანუ არაბული ქვეყნები, მიმდინარეობს ასევე ურთიერთობა ჩვენს უახლოეს მეზობლებთან, სხვადასხვა ტიპის პარტნიორობაზე, ასევე პროდუქციის მიწოდებაზე. საერთო კონტრაქტების მოცულობა, რომელიც ეხლა დამუშავებაში არის, ესე ვთქვათ, აჭარბებს სადღაც 150 მილიონს ამერიკული დოლარების ეკვივალენტში. ასევე მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, ეს არის ის პროექტები, რომლებიც აი უშუალო მოლაპარაკებებში არის, ასევე მიმდინარეობს სხვა მოლაპარაკებები, რომლებიც საკმაოდ რთული არის, რომ შევაფასოთ მათთან მონეტარული ღირებულება, თუმცა მომგებიანობის თვალსაზრისით ძალიან მაღალი არის რა ამ პროექტების ეფექტი დელტასთვის. ამავდროულად მინდა ვთქვა, რომ პრინციპში იქიდან გამომდინარე თუ რა ზომის და რა დონის დაინტერესება არის საერთოდ ჩვენი პროდუქციის მიმართულებით, ჩვენ უკვე ცალსახად ვხედავთ იმას, რომ დელტას საწარმოო შესაძლებლობები შეიძლება არც კი ეყოს გარკვეული ტიპის მოთხოვნილებების დაკმაყოფილებას და საკმაოდ ინტენსიურად ბოდიშით ვაპირებთ მუშაობას აუთსორსინგის მიმართულებით, ანუ სხვადასხვა ქართული ადგილობრივი მწარმოებლები გვინდა რომ ჩავერთოთ უკვე წარმოების პროცესში და პროდუქციის მიწოდების პროცესში და ასევე გვინდა რომ გავხსნათ ჩვენი ოპერაციები, ესე ვთქვათ, research and development-ის მიმართულებით იმ ქართული კომპანიებისთვის, რომლებიც საქართველოში ოპერირებენ და ფლობენ ისეთ კომპეტენციებს, როგორიც არის, ვთქვათ, მექანიკური დამუშავების მიმართულებით, სამსხმელო დამუშავების მიმართულებით. გამოყენება თქვენ მიგაჩნიათ, რომ მისაღები პრაქტიკა იქნება? ეს შუამავლები არ არის. ეს არის ქვეკონტრაქტორები, რომლებიც ჩვენ მოგვაწოდებენ პროდუქციას, ჩვენ მათ უკვე დავაკომპლექტებთ, დავაწყობთ და უკვე საბოლოო პროდუქტი. ეს ძალიან კარგი პრაქტიკა არის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უკვე ეკონომიკური ეფექტი არა მხოლოდ დელტას შიგნით რჩება, არამედ ქვეყნის მასშტაბითაც უკვე გავრცელდება. წევან დიდგორი ახსენეთ როგორც რაღაც ბაზისური, ერთ-ერთი ბაზისური პროდუქტი, რომელიც შედგა და წარმატებული იყო და უკვე ზედნაშენზე საუბრობთ, მაგრამ პირადად თქვენთვის არის თუ არა და არსებობდა თუ არა, იმედია რომ წარსულში წარუმატებელი პროექტები რომელიც შედგა დელტაში და რომელზეც ამ შემთხვევაში აღარ არის შესაბამისად მოთხოვნა და როგორც ამ ცენტრის დირექტორი, რომელს გამოყოფდით, შეგვიძლია თუ არა დავასახელოთ, რომ თქვათ მასზე მუშაობა არ მოგვცა ის სათანადო ეფექტი და ეს ნორმალურია ალბათ, რომ არსებობდეს ესეთი პროექტებიც. ყველგან ვერ ვიქნებით წარმატებულები, მე მგონი. ძალიან საინტერესო კითხვა არის, პრინციპში ეს არის უფრო კონცეპტუალური კითხვა მიდგომის მიმართ. კი ბატონო. საერთოდ ადამიანი, რომელიც არაფერს
არაკეთებს, მხოლოდ ის ადამიანი არ უშვებს, ასე ვთქვათ, შეცდომას. შეცდომას ამ შემთხვევაში ჩვენ გულისხმობთ პროექტს, რომელიც არის დროებით მაინც შეჩერებული, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ ეხლა მასზე არ არსებობს მოთხოვნილება, ან არსებობს მოთხოვნილება, მაგრამ საჭიროებს შესაბამის ინვესტიციას იმისთვის, რომ იყოს მიყვანილი საბოლოო პროდუქტამდე. მიმდინარეობს დელტაში ძალიან დიდი სამუშაოები არის, მიმდინარე research and development-ის მიმართულებით დელტა ძალიან ინტენსიურად მუშაობს, ათეულობით პროდუქტი არის, რომელიც არის განვითარებაში და სხვათა შორის აი ამ პროდუქტების მიმართულებით მე ვერ ვიტყოდი, რომ რომელიმე პროდუქტი არის განსაკუთრებით წარუმატებელი. ჩვენ გვაქვს პროდუქტები, რომლებიც დღესდღეობით არ არის მოთხოვნილი, მაგრამ პერსპექტივაში ჩვენ ხედავთ საჭიროებას ამ პროდუქტებში, stand-by რეჟიმში ყავს გადაყვანილი პროდუქტი. კონცეპტუალური განვითარება როგორი გეგმება? უფრო სამხედრო ტექნიკის გზით და თუ სამხედრო ტექნიკის გზით კონკრეტულად რა მიმართულებით, ანუ თავდაცვითი რაღაც ჯავშან მანქანები თუ აი ესეთ ტექნიკით, რომელსაც სამოქალაქო ცხოვრებაშიც აქტიურად ვიყენებთ, როგორც არის სეტყვის დამშლელი და ასე შემდეგ. პრინციპში სეტყვის დამშლელი სისტემა, ისე რომ ვთქვათ, საკმაოდ მაღალი ინოვაციის დონის ინტეგრირებული სისტემა არის, რომელიც ძალიან დიდ ეკონომიკურ ეფექტს აძლევს, იგივე სხვა ქვეყნებთან შედარებით, ვთქვათ, სადღაც 80-90%-ით უფრო ნაკლები დანახარჯი გვაქვს, ვთქვათ, workforce-ის მიმართულებით, ვთქვათ, იგივე სისტემაში. რაც შეეხება სამოქალაქო მიმართულება მაინც ნაკლებად საინტერესო არის დელტასთვის, უფრო სამხედრო მიმართულება არის ჩვენთვის საინტერესო, თუნდაც იგივე მომგებიანობის, ან თუნდაც იგივე პოლიტიკური მნიშვნელობის გამო. აქ ჩვენ მნიშვნელოვნად უნდა გამოვყოთ თვითონ, რომ დელტას ფუნქციონირების თანმდევი პროცესი არის იმ ქვეყნებში, სადაც ჩვენ ოპერირებთ და ვაწოდებთ პროდუქციებს, იქ ჩვენი წარმომადგენლობების გახსნა როგორც მხარდამჭერი ამ პროდუქციის. ანუ ფაქტიურად დელტა გარდაუვალად უნდა გარდაიქმნას multinational ორგანიზაციად, რომელსაც ექნება წარმომადგენლობები და თავისი ოფისები, კადრები, თანამშრომლებიც კი ეყონება სხვადასხვა ქვეყნებში, როგორც აი ამის ფონზე დღეს გავაგრძელოთ შოთა შეკითხვა. როგორი არის სახელმწიფოს ხედვა თვითონ დელტასთან დაკავშირებით? იგი რა ფორმით გააგრძელებს მომავალში არსებობას? ბოლო მიმართებით რაც აღნიშნე კიდე, თქვენ ხართ საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელზეც ვთქვათ ზედამხედველობას და კონტროლს თავდაცვის სამინისტრო ახორციელებს. ეს ანგარიშვალდებული გავს თქვენ კომერციულ განვითარებას, ანუ კერძო რო იყოს მაგალითად და ან თუნდაც სიტყვაზე ვამბობ, მიდის ამაზე ფიქრი რაიმე ტიპის. შექმნა რო იყოს იმ სისტემით, როგორც უკვე მისი არსებული გაწყობა და ბაზრებზე გატანა. გიპასუხებთ ამაზეც. ანუ პრინციპში პირველ ნაბიჯებს დგამს დღესდღეობით საქართველოს სამხედრო ინდუსტრია, ამიტომ სახელმწიფოს მხარდაჭერა არის ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი, რომელიც ჩვენ წარმატებას უზრუნველყოფს. ნამდვილად მინდა აღვნიშნო ამ მიმართულებით საერთო მხარდაჭერა ქვეყნის, განსაკუთრებით თავდაცვის სამინისტროს მხარდაჭერა. დიდი აქ ვერ ვისაუბრებთ კონკრეტულად იმაზე, რომ ვთქვათ არის ხელშემშლელი ფაქტორი, პირიქით არის მხოლოდ მხარდამჭერი ფაქტორები და ეს მხარდამჭერი ფაქტორები ცალსახად განაპირობებს იმას, რომ იგივე მაღალი დონის ვიზიტები ხორციელდება, იგივე დაინტერესებები არის სხვადასხვა ქვეყნების, მრავალი ქვეყნის ელჩი პირადად არის ჩართული, თქვათ, იგივე ჩვენი პროდუქციის პოპულარიზაციაში, ეკონომიკის სამინისტრო განსაკუთრებით მაღალ თქვათ კომპლემენტაციას აკეთებს ჩვენი წარმატების. ანუ ეს არის საერთო სახელმწიფოებრივი ეფორტი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ და რომელიც მე ვფიქრობ, რომ წარმატებული არის. შესაბამისად უკვე ფორმაზე საუბარი და იმაზე საუბარი თუ კერძო კომპანიები რამდენად ჩაერთვებიან ამ სისტემაში, ეს მიმდინარე პროცესი არის, იქიდან გამომდინარე რა დაინტერესებები იქნება, რა შემოთავაზებები იქნება, ჩვენ ამას უკვე განვიხილავთ და საერთოდ მხარს დაუჭერთ ნებისმიერ იმ კომერციულ ორგანიზაციას, რომელსაც სურვილი ექნება შემოსვლის. რაც არ უნდა იყოს, სახელმწიფოს თანამონაწილეობა დელტაში არის ალბათ კრიტიკულად მნიშვნელოვანი, ხო? იმ პროდუქციის სპეციფიკიდან გამომდინარე, რახანეს სამხედრო აუცილებელიც არის. საიდუმლო რახანეს სახელმწიფო საიდუმლო. მაინტერესებს ბიზნეს თვალსაზრისით ყველაზე წარმატებული პროექტები, რომელს დაასახელებდით? ცალსახად ეს არის დიდგორის სამედიცინო საევაკუაციო მიმართულება და ასევე ჩვენ ძალიან მალე ვიხილავთ წარმატებულ პროექტებში ისეთ პროდუქტებს, როგორიც არის ცეცხლის მართვის სისტემები, როგორიც არის მართვადი უპილოტო და მართვადი სარაკეტო სისტემები და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ ფართო მიმართულება არის აქ. Forbes-ი აუცილებლად დაუბრუნდება ამ თემას და ამაზე უკვე პრინციპში ბატონ უჩესთან და
ჩვენ სხვა პარტნიორებთან მოლაპარაკებული ვართ. მადლობა უჩა ძოძუაშვილს, სამხედრო სამეცნიერო ტექნიკური ცენტრის დელტას დირექტორს დილის სტუმრობისთვის. მე მას წარმატებულ დღეს და საქმიანობას უსურვებ.